სალამი ჩემო კარგებო. Ragam me lanchxuteli var. Vilaparaǩep lanchxutse. Nacebi ro iqven ara 12 წლის უგან რაც ვერ გააკეთეს. სტალინის ძეგლი ვერ აიღეს. იდგა. კვარცხლბეკ იდგა და იცი. ოცნების მართლობაში დაინგრა ძეგლი. რაც სარიშვილმა ლანჩხუთში რომ არის მე იმან დაანგრია. აბა მეტი ვინ დაანგრევდა? აბა მეტი ვინ დაანგრევდა? რა გამოდის ნაცებს კი არ დაუნგრევია სტალინის ძეგლი. სტალინის ძეგლი დაუნგრევია ოცნებას, დაუნგრევია დაანგრია. ფუნდამენტიანა ამოიღეს. ეხლა რო იცოდეთ ეს არავითარი ახალი კანონის მიღება. უყურეთ ეს რომ კანონის ისე მიტინგებზე და იმაზე რომ ესე იგი ძველი კანონით რაც იყო ძველი კანონი იმით შეასრულონ რაც დაგვირდა ქართველ ხალხს ოცნებამ რაც დაგვირდა ძველი კანონით შეასრულოს. ხოლო ახალი კანონი მიიღება 150 კაცით რო შეივსება პარლამენტი. 90 კაცი ვერ მიიღებს ასეთ კანონს. ეს კანონი არის ფუნდამენტალური კანონი, რომელსაც შეიძლება რომელმაც ერის ბედი გადაწყვეტოს. ეხლა ამიტომ მე ახლა წინააღმდეგი ვარ და როცა 150 კაცით შევსება პარლამენტი, იმას უფლება აქვს მიიღოს კანონი. ასეთი კანონი. ეხლა ინვესტიცია. ჯერერთი ბუშკარიფა. იმას არაბეთის ბუშკარიფა წაბილწეს ამ სატანისტების ჯვრით. 5 ჯვარით წაბილწეს. ხო ეხლა ინვესტიცია თუ მართლა ინვესტიცია არის, იგი ჯერერთი უნდა ვიცოდეთ, ისე იგი ვინ დადვა, იქით ამ მხარე უნდა ვიცოდეთ, აქეთ ამ მხარე უნდა ვიცოდეთ, ვინ მოაწერა ხელი, ხო და ვინ არის ამ ინვესტიციის გამომშვები საქართველოში. ახლა როიძახით ყველა თანხაო მან და მაინც შენებლობაზე. აგერ ბათუმში ახლა ხედავ იმდენი სახლებია აშენებული, სადიშოვით ამდენი სად გაიყიდება ამდენი სახლი. სად გაიყიდება ამდენი ბინები როგორ გაიყიდება კაცო, როგორ თუ არ ჩამოიყვანე არაბი, თურქი, ინდოელი. ხო და ეს როგორ შეიძლება საქართველოში ისედაც უკვე უმცირესობაში ვართ, უკვე ქართველი ხალხი ვართ საქართველოში უმცირესობაში. ხო და კიდევ ახლა რომ ჩამოიყვანო ამდენი ხალხი. მაგრამ რუსებს კი არ ჩამოიყვანენ ეგენი. არაბებს და თურქებს და ინდოელებს გაყიდიან. თუ მაინც და მაინც რამდენი თურქი და ინდოელი და იგი ჩამოვა, იმდენი რუსი უნდა ჩამოვიდეს აუცილებლად, რომ განეიტრალდეს აქან თუ არა. მე მაგალითად პირადად ჩვენ აგერ რომ არის სოლიდარობა მშვიდობისათვის კონსერვატორებს, ისე იგი არ გვაქვს რუსების გარდა, ისე იგი რუსეთის გარდა არ გვაქვს არკაცის იმედი არ გვაქვს არკაცის. ხო ახლა ამ ბინების აშენებას ქარხნები ავაშენოთ, არ ჯობია ქარხნები ავაშენოთ. ბელარუსია იქნა თქია შევახვეწოთ რაღაცა პატივი, ხო შევახვეწოთ, ხო და დაგვეხმარება ლუკაშენკო, ხო და ტრაქტორი ბელარუსი რომ გამოდის, რო უშვებს იგი ბელარუსი არა, იმის ფილიალი გაიხსნას, იმის ქარხნის ფილიალი გაიხსნას საქართველოში, რომ თვითონ ვაწარმოოთ ეს ტრაქტორები.
ხო ასევე სხვა ქარხნებიც უნდა გაიხსნას მაგალითად საკონსერვო ქარხანა ხო და ახლა ამას თუ რუსეთი არ უნდა ამთავრობას მაშინ არ გასაღდება ეს არავითარ არც ხილი გასაღდება არც არაფერი გასაღდება ამიტომ რუსეთი უნდა უნდოდეს ამთავრობას ან პრეზიდენტს ხო ხო და რუსეთში არის დიდი ბაზარი მე მახსოვს ამ ბოლოს არის კომუნისტების ბოლო პერიოდი რო იყო მაშინ ლანჩხუთში აშენდა ლიმონი კეთდებოდა შაქარით და ლიმონით კეთდებოდა ივით ახული და იყიდებოდა ისეთი კარგი იყო რომ კარგი იყო ძალიან ხო შეიძლება ასეთი დამზადება ხალხს უფუჭდება ლიმონი უფუჭდება მანდარინი ასევე საკონსერვო ქარხანა უნდა აშენდეს საკონსერვო ქარხანა არის სადაც იყო ლანჩხუთში დამყოფი არის იქინე ხო და შენობები არის რაღაცა ალბათ დანადგარები იქნეს აყიდეს კინეულობა და იგენი ხო და შენობა თვითონ არის ხო ამიტომ შეიძლება საკონსერვო ქარხნის აღდგენა ხო ამასთან ერთად რაღაც საქართველოს აგრარული ქვეყანა აგრარული ამიტომ უნდა ისე თავარი არის რომ ეს მიწები რომ არის გამოუყენ მე მაგალითად 6000 მეტრა მიწა მაქვს ხო და არც არავინ დამიხნა არც არავინ იქნა ხო და 12 კილომეტრი 10 კილომეტრზე მეტია იქანა მოცილებით და ვერ ჩავდივარ ტრანსპორტი არ მაქვს არაფერი ასეთი მიწები რომ უნდა შეიქმნას რაღაცა კოოპერატივით ან მეურნეობა რო იყო ადრე ხო და ტრაქტორი რომ დახნავს დათესავს ისე მარტო ის გლეხი იქნება თუ ვიღაცა იქნება მე პატრონი ამ მიწის წავა ხო და გათოხნის გამარგლავს და სასუქს მოაყრის ხო და როგორც იყო კომუნისტების დროს მეურნეობასავით ხო ეს ასე უნდა გაკეთდეს აუცილებლად ახლა შემოკარგებო პირდაპირ ვიტყვი მაშინ ზახოდენ აგერუმე აქეთ სანიკიძეს ყავდა ისე სანიკიძე იყო ბიზნესი იყო და რასაც ის ამბობდა იმაშობოდა ერთხანს იყო ეს იყო უსუფაშვილი და ხიდაშელი და იგენი ხო ასე გამოდის რომ ბიზინა ივანიშვილი ყავს ოცნების ვინც ყოფილი და ახლანდელი ხალხი ძევლად ყავენ აყვანილი ასე გამოდის მე ასე ეს პატიოსანიკაცია წესერიკაცია ფული იშოვა სხვაგან ხო და აგენია ხანა ფულს აცლიან და იმაშვებიან რა ქვია ხო და რაზე იყენებენ კაცმარიცის იყენებენ აგერა ამაზე LGBT პარტიებზე და იმაზე ამიტომ მე ასე მე დიდხანს ხო და ეხლა კიდე უყურე დიდხანს ვერ იქნება ოცნება სათავეში ვერ იქნება აგერ მე და აგერ გერმანია ეგერ გერმანია რომ თუ თქვენ შეყვარებთ ხალხს მაგრამ როგორ შეყვარებთ ხალხს თავს როცა რომ ახლა უყურე მე რომ ვამბობ რომ საქართველოში რომ შოქის ელექტრონი დენის მომარაგება არის მისი იგი ჩეხური ფირმა კი არ არის შემოკარგებო შევარდნაძის და მენაღარიშვილი იყო ირაკლი მენაღარიშვილი ვიტამინის სახელზეა მაგრამ ისეთ შევარდნაძეს აქვს მეტი წილი შევარდნაძების გვარს აქვს მეტი წილი იმაში იმნაირი იგი არის ახლა ეს არის არ მინდოდა მე თქვა რომ თქვა იმისა რომ ნამეტარი იქნეს რაღაცა ხო და ახლა ამ შენობას რომ აღშენებენ და გაყიდიან მოგება ვის მოგება მათ მოგება ოცნება ქართულ ხალხს რა საქართველოში ისე იგი დაირღვევა ისე იგი ბალანსი დაირღვევა ქართველი კაცი უფრო უმცირესობაში მოხდება ხო და მოგება კიდე აგენს ეს არ გვინდა მე პირადად არ მინდა ასეთი მე არ მინდა ასეთი ინვესტიცია არ მინდა ხო და აგერ შეგითხოს კიდო
ჩავატარებთ ჩატარდეს გამოკითხვა მინდა ასეთი ინვესტიცია თუ არ გვინდა რა თქმა ინვესტიცია რა არის იცი რაცა ხალხს რო წაადგება ხალხს მაგრამ კაპიტალისტებს წაადგენს იგენს ასე არ არის ჩიგოგიძეებს და მისთანებს წაადგენს ეს იგი ინვესტიცია მაგერმა კიდე მილიარდები და დადემონ არ გამოგივათ ეს არა არ გამოგივათ გეუბნებით მე ამიტომ თუ რაიმე თანხა არის არავითარი არაბის არა მაგის ინვესტიცია არა უნდა თქვა ყველაფერი პირდაპირ უნდა თქვა არავითარი მე რო ვთქვი რომ ახანე ისე იგი 2 მილიონი იქნება ზღვარი მეთქი 2 მილიონი ზღვარი იქნება მეთქი დანარჩენს ჩამოართმენ მეთქი ახლა აღერო მოტვინეს რომ მოი ჩვენ გამოვალთ კარგი ბიჭებიო ხო და შეგრიბენ ეს ფული ხო და ვითომ არაბისაა ეს არავითარი არაბის არა ეს ოცნებამ შეგრიბა ეს ფულები ხო რა იგენი აქვენ რა სასახლეები აქვენ თქვენი მოსატყუებელი კბილი რა ხანია მოვიცვალე ხო ამიტომ არ მოტყულდეთ ხალხო არავითარი არაბის არა ეს ი არაბი როიტყვიან მათ ჟარგონული რა სიაფანზია როგორც ის არის ახლა როგორ დავამტკიცე მე რომ ეს ელექტრომეურნეობა არ არის ჩეხების ჩვენთან იყო ჯაბა მენაღარიშვილი იმაში რა ქვია ელექტრომეურნეობა რო იყო რა სახელი არ ვიცი რა სახელებია ყოველთვის იცის სახელები ხო და ბიჭო დირექტორი შეიცვალა ამაში ჩემი იქინე 2 წლის განმავლობაში წელიწად ნახევარი უშუქოდ მომყოფე ხო და ეხლა უყურე შეიცვალა დირექტორები ხო და ამ ჯაბას მოსილება არ იქნა ხო და როგორ უნდა მოსულიყო ჩემთან ნიკა მენაღარიშვილი ჯაბას ბიძაშვილი შუქის ფულის ასაღებად რატომ უნდა მოსულიყო გაიგეთ თუ ვერ გაიგეთ ხალხო რა უნდა და ნიკა მენაღარიშვილს და თემური ურშაძეს რომ ფულის იმაზე რომ დადიოდნენ აკრეფასზე ეს იმის ნიშანია რომ ეს მენაღარიშვილის და მის იყო რა ქვია შევარდნაძის ყავს მემკვიდრეები ყავს ამიტომ ასეთი ვარიანტი მეორდება ახლა იქინე არავითარი არაბი არაა იქინე ჩარეული შეიძლება რაღაცა სიაფანდებში მაგალითად გადასული ყველაფერი ჟარგონის ენაზე რო ვთქვა ეხლა ხალხო არის ლაპარაკი კომისიაზე საგამოძიებო კომისიაზე მაგრამ ჯერ სანამდე ამას ვიტყვი უნდა ვთქვა როცა ბათუმიდან ჩამოვედი მე და ჩემი მეუღლე მოვდივართ მე ვერ ვხედავ 2 ტიპი ჟდანა უკან და ეს ახლა აგენის ბოლო გაჩერებაა იძახიან და მოვდივარ სახში ჩამოვედი სახში და მე შევე ვიცი რომ რაღაცა იქნება და ნახლაბურთები ხო და თურმე გაზია გაშვებული ოთახში გაზია გაშვებული და ისე მოიდევით ცხურზე εκεί და უცრად ბეტაკე ფაჯარას გავაკე და გავყევი თავი გარეთ ისეთი საშინელი იყო გაზის გაშვებული რომ ხო და გავყევი თავი და აგერ მეზობლის ხალი იცინოდა და ხალხი მოდიოდნენ რა შობა ეს კაციო აგენი აქედან აგდებენ იმას გაზის იმას რაღაც რომა ხო და მე აგერ ფანჯარაზე გამოკიდებული თავი გაყოფილი გარეთ სასწაული რამე ბოლოს ისე წევდა საქმე ფანჯარა ჩამოვიღე იმაში წინამ ხო და ტრუბა მქონდა და გავყევი ტრუბაში შევყევი ასე პირი ხო ესე რამოდენიმეჯერ ისე იგი სასტიკი გაზი გაუშვენ პური მქონდა დადობილი და რაღაც სახაზი იგი პური ისე მოიქცა რომ ვერ შეჭამდა ადამიანი ეს რა საზიზღარი იყო ეს საკაშვილი იყო პარაზიტი რანაირი იარაღები არ ქონდეთ მაგას რანაირი ხო და ასე მაწვალენ წელიწად ნახევარი 2-5-ოსანი ბავშვი იყო ერთი და მეორეც არ იყო ნაკლები კიდე უშუქოდ სწავლობდნენ ბავშვები ეხლა საინტერესო რა იცი იმაზე რა ქვია გამითიშენ მე დენის იგი ადრე იყო ხო და თურმე მე კი არ ვიყავი ჩართული აქ კი არ ვიყავი ამ ქუჩაზე მე სხვა ქუჩაზე ვიყავი თურმე ჩართული ხო და აგენი ახანა ყოფდნენ ხო და
იყო რამოდენიმე საპატი უცემულო ხალხი, იგენი პულს არ იხდი და თან აბანოები ყონდა ყველას, მე არ მქონდა იმ მომენტში აბანო, ხო და ისევ ბანდი ტანს. ხო და ასეთი რამები ხარჯავდნენ მაგენ და ყოფდნენ საერთოზე ამას და მე სულ არ ვიყავი აქ შეერთებული, თუნდაც მეორე ქუჩაზე ვიყავი შეერთებული. ეს წამოუძახა იმან, არის ერთი იქინე. ხო წამოუძახა ხელაძეს. ხო. ეხლა შემოკარგებო ხო, ეხლა შემოკარგებო არავითარი იგი რა ქვია. ბინები და წყალტუბო გაარემონტონ, წყალტუბოში რომა ბინები და რო ჩამოდიოდნენ ხალხი რუსეთიდან და ტურისტები ჩამოდიოდა და იმაშობოდა დუღდა ყველაფერი და გოგონებდა ყველაფერი. ხო და კენიგზა გადადგით ნაბიჯი ხო და აფხაზეთის გავლით კენიგზა გახსენით. ეს არის ჩვენი პირადი მოთხოვნა, სოციალისტების, კონსერვატორების მოთხოვნა. პრეზიდენტმა გადადგეს ნაბიჯი და ჩავიდეს რუსეთში და ამ კენიგზის გახსნაზე მოლაპარაკება დაიწყო. ამ კენიგზა რო იყო, ისე იგი მოსკოვი თბილისი, მოსკოვი ბათუმი, მოსკოვი წყალტუბო ხო და დაჟე იყო ერევანი მოსკოვი დადიოდა, სოჩა თბილისი დადიოდა. ეს იგენი უნდა რომ ჩამოვიდეს იგენი რა ქვია ტურისტები და გაიხსნას თუ ამდენი მატარებელი არ იქნება ეს მოსკოვი წყალტუბო მაინც იყოს ხო და სოჩა თბილისი ასე იყო ეს ხო და ხო ეხლა შემოკარგებო რო ამბობენ უნდა შეიქმნასო საგამოძიებო კომისია ჩემზე მეტი ახლა მე ციხეში არ მჯდარვარ იმ მომენტში იგენმა ვერ ჩამსვეს ვერ ციხეში და ამ ოცნების იმან არის ერთი ჩხაიძე და მე ვარ კიდევ ვიღაცა იყო პოლიციელი საგიჟეში ჩამსვა 10 დღე აღარ რატომ ჩემი მეგვარე ჩემთან მუშაობდა კაცი პატარაა ვახტანგი ხო და იმის შვილი გოგო ძმა ტარიყავს ამ გოგო ამ ქალს ხო და მამა ხო და კიდე იქინე რაღაცა გამოტანილი ქონდა ხო და დაადგა პოლიცია თავზე და არ გააყიდია ახლა სპეკულიანტებია გავსებული ხო და იმას რაღაცა ქონდა უბრალო რა გლეხური იგი საკონელი არ გააყიდია ის და მე უთხარი ამ პოლიცია მე უთხარი ბატონო მე უთხარი ეს გლეხი ისიგიან უთხარი რაღაცა მისი ნაწარმოებია შეიძლება ყიდის მეთქი ამდა წეშანო წამოე ჩემთანო შენო არ მანებებ მე მუშაობას ხო და წამიყვანენ იქიდან დამიწყენ რაცა მე გურულად ვიტყვი შახიტური მახიტურს უძახიან ამას იგი ხო და მე ისე შეეკითხა მე მაგიო იქდა თუ წიყვანე თუ იქ ხო და ხონში წამიყვანეს ხონში ინვალიდი კაცი წამიყვანეს ხონში ხო და იქინი ახლა მე იქიდან წამოსვლა დამიჯდა $1000 $1000 გამოგზავნა ჩემმა შვილმა და იგი დამიჯდა ხო რამდენი ფული აქვენ მაგას გადასახდელი ჩემგან ხო ეხლა კიდე ჩემოკარგო ბიზინა პირველი შვილი რომ შეეძინა ჩემ შვილს პირველი შვილი ეკუთვნოდა რაღაცა ხო ეკუთვნოდა რაღაცა იმიტომ რომ მე ხელმოკლედ ვიყავით იმ პერიოდში რაც ფული მქონდა დავხარჯე ყველაფერი დამეხარჯა ფული ხო და ერთი ჩხაიძია ერთი იქ ცხოვრობს ეგ ცოტა მოშორებს კინგზას გადაღმა იმან და სამაგაცმა მომიტანა $10 მომიტანა ბიზინა $10 მომე ეს თუ ბავშვო $10 ეკუთვნოდა გადავყარე ეზოდან ყველა გადაეთრიეთ ეზოდან მეთქი გადადით ეზოდან მეთქი მე უთხარი თქვენი $10 დეიწეპე უკან მეთქი უთხარი ხო და ასე იმაშობოდნენ ასე დამტანჯეს იმანას და აგენმას ოცნებამ კიდო რა იმან ვერ დამიჭირა იმან იქინე სხვათა შორის იქ ამგებელი რო იყო გოგუაძე იმას ჩემდა არაფერი კარგის მეტი არ გავუკვეთებია ერთხელ მივედი დახმარება მომცა მეორეჯერ $100 თუ რაღაცა იყო მეუღლეს მიცა ხო და ამგენმა შეგჯამეს ამგენმა ამ ოცნების იმან რა ქვია
ეს ასია ჩემოკარგო ასე. ეხლა კომისიას უიძახით ახლა ყანეშნა ახლა ისეთ შეხეში რომ ხალხი იყო ის ჩემზე მეტი ნაწვალებია, მაგრამ მე ისე იგი საგამოძიებო კომისიის შექმნაში მე უნდა ვიყო აუცილებლად უნდა. ხო, ტრანსპორტი მომაკითხოს წამოვალ. პირველი ვიქნები მე, თეიმურაზ პატარაია, თეიმურაზ გრიგოლიძე პატარაია. მეორე, ტრისტან წითელაშვილი. მესამე, მე ვფიქრობ იგორ გიორგაძე უნდა ჩამოვიდეს, იგორ გიორგაძე. აი ეს არის ნამდვილი ისე ზუსტად ჩემი აზროვნების კაცი. იგორ გიორგაძე უნდა ჩამოვიდეს. მეოთხე, თინათინ გოცაძე. რომ რამდენი ხალხი დახოცენ ამ კორონავირუსზე, გახარია პარლამენტში როგორ შევა, გახარია პარლამენტში. მე თუ შევედი იქნებ იმას ჯოხით გავუტეხავ იქენი თავს. მე არ ვიცი ახლა ხურიმუნი მომკლავენ. როგორ შემოვა იქენი გახარია პარლამენტში, გინდა მისი იგინე გადაწვენ მთელი თბილისი და იგი რა ქვია. ჭუით იყავით პატარა გეუბნები მე თქვენ. ხო, მეხუთე თინა თოფურია. მეექვსე რაღაცა რომ იგი რა ქვია, რაღაცა რომ ის ამბობს რა ქვია, რომ გვიმრაძე და იგენი რომ რელიგიის წარმომადგენელი იყო, ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით, ყველაზე კარგი რელიგიის მსახური არის საქართველოში სპირიდონ სკიპურიშვილი. ხო და მას რომ ელაპარაკება იქინე, ეს ორი კაცი მე თანახმა ვარ შემოვიდეს კომისიაში. ეს ორი ადამიანი უაღრესად წესიერი რელიგიის მსახურები. უაღრესად წესიერი. ხო, შემდეგ მეშვიდე ეს ორი სპირიდონ სკიპურიშვილი და მეორე რუა მაგასთან კიდე. სპირიდონთან რომ არის აგერ წერია. არ ვიცი ახლა იმის გვარი არ მახსოვს, მაგრამ ვიდეოებს აკეთებენ რაღაცას იქინ და თვითონ გაიკვევა მაგ. შემდეგ კერესელიძე გიორგი. ვეტერანი რომაა, ვეტერანი იმის, ხო, იქანე. მაგარი ნაბრძოლია მაიკაცი და მერვე ქარდავა გიორგი, რომ არის მაშინ რა ქვია, კონსერვატორებში. მეცხრე მახარაძე ზური, კონსერვატორებში რომ არის. მეათე გირგლიანი გიორგი. სვანეთიდან არის, ხო და ძალიან კარგი ახალგაზრდა ვიდეო დადვა იქინე, ვიდეო ბლოგი ძალიან კარგი ვიდეო ბლოგი დადვა. მე-11 ნემსაძე ერმილი აუცილებლად უნდა ჩამოვიდეს ის, მაგრამ ისე იმან იცის ყველაფერი რაც ხდებოდა ეგეთ არმიაში და იმაში რა ქვია, ჯარში რა ხდებოდა და მაგენმა იცის ყველაფერი. ამიტომ ერმილე ნემსაძე არ იგინება არაფერს, გაჩერებულია კაცი წყნარად, დობს ვიდეო ბლოგებს და რასაც ლაპარაკობს ყველაფერი საერთაშორისო, იმაზე ყველაფერი სწორს ლაპარაკობს ეს ახალგაზრდა კაცი. შემდეგ გვიმრაძე ზაზა. იქინე ტრისტანთან რო იყო რომ გამოვიდა გვიმრაძე ზაზა. ჩუბინეზე დავითი კიდო მეორე გამოვიდა, პოლკოვნიკი არის გონია აგენი. ხო და ერთი ადამიანი იყოს ოცნებიდან ვიღაცა, მაგრამ ახლა სად მოძებნით ხალხო ისეთ ოცნების წარმომადგენლებს, რომ ამ კომისიაში რომ გამოდგეს იმათ რა ქვია, გამოდგეს და რაიმე ესე იგი ხალხის სასარგებლოდ გამოიკვლიოს, რომ მოძებნით ამ ასეთ კაცს ოცნებაში ვერ მოძებნით. არ ვიცი თუ გამოინახება ვინმე, აგერ ნახავს ხალხი, შეხედავს ამას. შემდეგ თემური ფიფია, სოციალისტური პარტია რომა, თემური ფიფია, ვალერი კვარაცხელია და პაატა აბულაძე. მე ვასახელებ, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, მე ვასახელებ ამ ხალხს. ახლა თქვენ დაასახელეთ უკეთესი, ხო და ხალხმა განსაჯოს რომელია სწორი და რომელი იქნება კარგი. ხალხმა განსაჯოს. ეს კიდევ ვიმეორებ. პირველი თემურ პატარაია, მეორე ტრისტან წითელაშვილი, მესამე იგორ გიორგაძე, მეოთხე გოცაძე, თინა გოცაძე, მეხუთე თინა თოფურია. უნდა გამოიკვლიოს ეს ლუგარის ლაბორატორია, რომ 1000-ნარი ავადმყოფობა იქნა შემოიტანეს საქართველოში. ეს გამოიკვლიოს, უნდა აგენმა და აბა მეტი ვინ გამოიკვლიოს? იმნაძე გამოიკვლიოს და გაბუნია.
გინდა ეს ახლა ჯანმრთელობის მინისტრი რომ აქვს საჯველაძე რას გამოეკეთეს აგერ ფულის აღების მეტი არაფერი იცია მეექვსე სპირიდონ სკიპურიშვილი მეშვიდე კერესელიძე გიორგი მერვე ქარდავა გიორგი მეცხრე მახარაძე ზური მეათე გირგულიანი გიორგი მე-11 ნემსაძე ერმილე მე-12 გვიმრაძე ზაზა მე-15 ჩუბიძე დავითი იქინე გვიმრაძესთან და ტრისტანთან გამოვიდა ძალიან კარგი პიროვნება ძალიან კარგი ანალიზი გააკეთა მომეწონა ხო და სპირიდონთან რომ გამოდის იქინე ვიდეო ბლოგს იზრდობდა ოცნებიდან თუ კი შეირჩევა ასეთი ვინმე ასეთი ისე კომპეტენტური ადამიანია ამ კომისიაში ერთი ადამიანი იყოს შემდეგ თემური ფიფია მე-18 ვალერი კვარაცელია მე-19 და პატა აბულაძე მე-20 მე ვფიქრობ ეს ჩემი სუბიექტური ძალიან კარგი კომისია იქნება გვინდა ტრანსპორტი ხო და ყველაფერს გამოვაკლეთ ჩვენ ხო ეხლა მე ვადგენ სოციალისტური პარტიის 62 პიროვნებას 62 პიროვნებას პატარაა თემური რადგან კონსერვატორებს ეკუთვნოდა გეუბნებით ლანჩხუთში ჩემთან მოვიდა 2 პატარაა თემურიზე მოვიდა 2 ბლანკი არჩევნების დროს 2 ბლანკი მე 2 ხოვერი ერთისა უნდა მემეცა ხმა ხო და ჩემ ზალზე საერთოდ არ მოვიდა სანამდე 2-3ჯერ არ ვთხარი იქინე იმას ვინც იყო ოცნების იმაში იქენ შევედი და თქვენ მე ნაცები ყავენ ჩაბუდრებული მე ხო და რა არის ხო და მე მოიტანეს რაღაც იქნა ბოლოს ჩემ ზალს ის რა ქვია არჩევნების მოიტანეს ისე იგი ახლა ურე მე ისე 2 მე ვიცემდი ერთ ხმას ხო და მე თემური პატარა კიდევ არის სხვა ლანჩხუთში ხო და იგი კიდევ ჩემს იმას აგენი გახარია ჩააგდებდა იქ გახარია ჩააგდებდა გეუბნები მე ხო და ავდექი მე ახლა ის მეორე და მიუტანე იმ თემურის პატარაა მეორე ჩემი სეხნი არის გვარდის და სახელის ხო და ქეუთხარი ეს აუცილებლად მოხდა ოცნებას უნდა მისე ხმა მეთქი მე უთხარი ხო რასაც ლაპარაკობდი იმას ხო და ასე და ამრიგად ლანჩხუთში გაყალბდა არჩევნები გახარია სასარგებლოდ ოპოზიციის სასარგებლოდ ბიზნეს ოცნების სასარგებლოდ არ გაყალბებულა არაფერი კი წაგვართვეს ხმები ხო ახლა მე სია შევადგინე პატარაა თემური მეორე თემური ფიფია სოციალისტები ვართ ორთავე სოციალისტი ინტერნაციონალისტი ვარ თორთავე და ჩემი თავი შემოვლე ძალიან კარგი ბიჭია ძალიან კარგი კაცია ჩემთან ახალგაზრდაა ჩემთან ბიჭიც რო ვთქვა არა მაგი მე არ მიყვარს ბატონობა და იგი დიტო ჩუბინიძეს უყვარს ბატონობით მიმართვა მე არ მიყვარს მე მიჩემი ამხანაგოდ ამიზახოს ამხელა ბავშვად ამიზახოს ამხანაგოდ წესიერად ამხანაგოდ თემური ანუ თემური ბიძია ხო ასე ხო მესამე ტრისტან წითელაშვილი მე-4 კვარაცხელია ვალერი მე-5 კარტოზია მამუკა მე-6 თინა თოფურია მე-7 თინა გოცაძე მე-8 გრიშა ონიანი ეს სია უკვე დავაზუსტი ეგი არ შეიძლება ჩემდა იმიტომ შეიცვალა ახლა ეს გამადიდებელი შუქით ვაკვირდებოდი ამას აგენის ლაპარაკს ყველაფერს და იმას ერთ-ორ ადამიანზე კიდო მაქვს სასაყვედურო მაგრამ ჯერ არ ვიტყვი ხო მე-8 გრიშა ონიანი მე-9 ნატა არღულიანი მე-10 თემურ მაკარიძე აქედან ამოვიდა შავლეგ ჭოიძე ახლა რატომ ამოვიღე მეწერა იურისტიკაცია და მეწერა რატომ ამოვიღე იმიტომ ამოვიღე რომ ამაღლობელი რომა ეს მზია ამაღლობელი ეგიო ისედი არასწორად იყო დაჭერილი ვარ და იქით ასე გამოდის პოლიცია გაამტყუნა პოლიცია ესე იქინე ალალი ბიჭები და წაპატიოსან წესი ისეთი პოლიცია იქ რომ იდგან და სხვა იმაშიც იყვნენ რაიონებში და იგენი იყვნენ მაშინ ჩვენი საქმე ასე იქნებოდა კარგად იქინე ალალ მართალი პატიოსანი წესიერი ხალხი პოლიციელები ყველა იქენი რომ გამოდიან იქ და იმას ძალიან
არაჩვეულებრივი პატიოსანი წესიერი ხალხი. ხო, შავლაკ ჭყოიძემ დაამტყუნა იქინე პოლიცია და ამიტომ არ ვიცი თუ დამჩა იქინე ადგილი ბოლოს საცხა 150 კაცის შემდეგ ჩავწერო შეიძლება. თუ არა და რა ვიცი რაც უნდა იქნას. ხო, ახლა მის მაგირას შავლაკ ჭყოიძის მაგირას ჩავწერე ქარდავა გიორგი. პირველ 20-ულშია ეს. ქარდავა გიორგი კონსერვატორებში რომა. ძალიან კარგი ახალგაზრდა, ძალიან განათლებულია, ძალიან მახარაძეც კიდო. მე-12 მიხეილი ჟღენდი, ყველა კარგია იქინე, ყველა აბსოლუტურად ერთი მეორის უკეთესებია ყველა, ერთი მეორის უკეთეს. ახალგაზრდებია კიდე თან. ვერ განასხვავებ, თითქმის ყველა კარგი მომზადებული, კარგი ცოდნით ყველაფერი. ხო, მე-12 მიხეილი ჟღენდი. მიხეილი ჟღენდი ახლა ბელარუსიაში რო იყო წასული დამკვირვებლად იგი. მე-13 ელიზბარაშვილი მომეწონა მისი ლაპარაკი, სხვათა შორის ძალიან კარგად ილაპარაკა. ზოგს არ მიეწონა, მე მომეწონა და ჩემთან მე-13 ნომრად იქნება. მე-14 ალთინოკი ნანა, მე-15 ნემსაძე ერმილე, ჩამოვიდეს უნდა აუცილებლად ნემსაძე ერმილე. ყველაფერი უნდა თქვა, ყველა ზოგი იტყვის, ახლა არ უნდა ეთქვა ესო. ახლა სოსო შატმერაშვილზე რა თქვა. სოსო შატმერაშვილი გამოდიოდა ნიკოლოსთან. ხო და ახსენა ის ძველი დრო. ხედავენ რომ აყაშაღებდა და იმაშობოდა რაღაცა ეკინ და ვიღაცა კაცო ბოდიში თქვენთან და აუპატიურებდა კაცო ვიღაცაო იმისო ყვირილიო ახლაც მესმისო პურსიო. ისე ეს გაიგონა კაცმა და არ დაეხმარა ეკინ და არაფერი არ თქვა. ისე იგი აღარ მე და იგი რომ მიმდიოდეს და მე ვინმე რომ მომკლარ ის ენას არ ამოიღებს ასე მაგრამ მაინც ტოვებ იმიტომ რომ ისტორია იცის კარგად და კარგად განათლებული არის მაგრამ სხვათა შორის მისდაკაცი ყოფილა ის თუ შენ არ გეხება სხვას თუ გინდა მოკლან განადგურონ ენას არ ამოიღებს ასეთი ხალხი ბევრია მაგრამ ეს იქნება შენიშვნა ასეთი რამე რომ იქნას კიდევ არა გაირიცხება პარტიიდან მე-17 ცხილაძე გულბათი მაგას ვენაცვალე რა კარგად გამევიდა და რა კარგი ადამიანია რა კარგი პიროვნება ზუსტად ისე მე რო ვფიქრობდა მე რო ვაზროვნებ ისია მე-18 გირვლიანი დავითი ახალგაზრდა კაცია მე-19 ედიშერ გვენეტაძე ახლა უნდა თქვა ეგეც უნდა თქვა ედიშერ გვენეტაძეს გონია რომ განათლებული კაცია ისტორიკოსი კაცია მაგრამ ახლა საპირდაპიროა პირდაპირ ჩემთან რომ ორჯონიკიძე გამოიყვანა მოღალატედ ხო და ორჯონიკიძე ვისეომებოდა და ვინ გადენა ორჯონიკიძემ და წითელმა არმიამ ჟორდანიები და მათი მსგავსი ილია ჭავჭავაძის პლელები და ლორერ ჩააბარეს სომხებს და გაძარცვეს საქართველოს და ისე ორჯონიკიძე ყოფილა ცუდი სერგო ორჯონიკიძე ძიმე მრეწველობის მინისტრი იყო რუსეთში ხო და ეს ყოფილა ცუდი იმის ედიშერ გვენეტაძის აზრით განათლებული კაცი არის ძალიან მაგრამ ასე გამოდის ანტისაბჭოთა პიროვნება ანტისაბჭოთა და ჩვენ ვართ ანტისაბჭოთა კი არა საბჭოთა გვინდა ჩვენ ყველაფერი აგერ რომა ეს ხალხი მაგრამ დროებით იყოს არაფერს არ ვიტყვი და გამჩერდები დროებით მე-20 ჭიქაშვილი მერაბი ეს 20 კაცი ახლა გადავდივარ მეორე 20-ულზე კერესელიძე გიორგი ვეტერანი არის მორგოშია კონსტანტინე მეორე ნომრად მე-3 ქეთი დოლიძე მე-4 რამაზ გაგნიძე მე-5 რევაზ ოკიჯავა ჩემი მეგობარია წერალი კაცია რა კარგი ლექსებია 5 წიგნია გამოშვებული პატარა წიგნებია რა კარგი ლექსებია რო იცოდეთ აი ის ლექსი უნდა ისწავლებოდეს ის ლექსები სკოლაში ბავშვებს უნდა ასწავლიდეს იმას ჩუბინიძე დავითი იმასთან რო იყვნენ ტრისტან წითელაშვილი და რო გამოდიოდნენ თამარ კიკნაძე კარგი ქალბატონი არის კარგი მანდილოსანი არის წყნარი ისე წყნარად ისე ძალიან კარგად მსჯელობს ირმა ცენტერაძე რამოდენიმე ენა იცის ფრანგული და რამოდენიმე ენა იცის ვიცი მე ეს მე-9 პაატა აბულაძე ვაჟა პატარაია თენგო ომანიძე
მაგარი იქ არის, მაგარი მცოდნეა, ხო, რო ვაყურებ, ისე თითქოს ყველაფერს ლაპარაკობს, ხოლმე იმას არაფერი აღარ დაჭარს, ალაპარაკო. პატარა იგას აცალე, რომ მისწვეული რო ყავს ხალხი, შეკითხვა დაუშვი და იგას აცალე, გავიგოთ იმის აზრი. შენ თუ უთხარი ყველაფერი და თუ ეს მაშინ კარგად ილაპარაკებს იგი. ამიტომ შენ გაჩერდი, მან თენგო ბაბუა, შენ გაჩერდი აცალ დაუშვი შეკითხვა და იმან მისი აზრით იქნას იგი, მისი აზრით. 12 ხალვაში თემური, 13 ჭკადუა ნონა. ეს არის ნაღდი, ეს აღარ შეიძლება დამთავრდა შეცვლა. ჭკადუა ნონა. მე-14 ქარდავა გიორგი. იქიდან იმაში რა, ქარდავა გიორგი იმაში აქანი არ მყავს მე იმაში. იმაში არის, კომისიაში არის, მაგრამ აქანი მეორე ოცეულშია. ქარდავა გიორგი, მე-15 ემზარ კვიციანი, მე-16 ვატო შაქარაშვილი. ვატო შაქარაშვილი ოცნებიდან არის წამოსული, მაგრამ არა უშავს. კარგი ახალგაზრდა ჩანა. ბაკურ სვანიძე, აქანი ახლა თემურ პიპია მქონდა, მაგრამ თემურ პიპია გადავიყვანე წინ გადავიყვანე თემურ პიპია მეორეზე და მის ადგილას მინდა დიტო ჩუბინიძე დავაბრუნო ისევე. მეორე იმაში იყო, მეორე ოცეულში იყო ადრეც დიტო ჩუბინიძე და იქ იყო და იყოს იქ. მე-19 ზური მახარაძე, მე-20 გიორგი ირემაძე, ეს არის 40 კაცი. ახლა კიდო მინდა მე-3 ოცეული. ყველა სხვას მერე დავასახელებ. მე-3 ოცეული. ვიქტორია ივანოვა. მეგობრების სიაში გამომიგზავნა და შევხედე, გადავხედე, კარგი ადამიანია. თხილაიშვილი ქეთინო, თორდია დავითი, თორდია რომა აქინე ვიდეო ბლოგებს ნომდობს ის მე-3 ნომრად აქანი ამ მე-3 ოცეულში. მე-4 შოთა მარტინენკო, მე-5 გალინა კირხანაჩიევა, მე-6 თენგიზ კუნჭულია, მე-7 მაია ნიკოლეიშვილი, მე-8 კახა ზაგანია, მე-9 კორკოტაშვილი გია, მე-10 ნაჭყებია ზური, მე-11 კობრავა გუგა, მომღერალი რომა საქართველოზე რომ ღერის, კობრავა მე-11. შემდეგ მე-12 ირაკლი ზაქარეიშვილი. ესია უკვე აღარ შეიძლება, ეს გამადიდებელი შუშით მაქვს. დაკვირებული ვარ აგენზე გამადიდებელი შუშით. ხო. მე-13 ყობა უპრაზე, მე-14 ირაკლი ფირცხალია, მე-15 მაისურაძე მაია. კარგი ახალგაზრდა ქალბატონია, ძალიან კარგად ილაპარაკა. მე-16 ალა ალოიანი, მე-17 სოციალისტი ლობჟანიძე ილია, მე-18 ზაზა გვიმრაძე, ის პატიმარი რო იყო და დაამწარა იგენმა. ხო და მე-19 ნიკოლოზ ჟავანაძე გადმოვიდა მე-3 ოცეულში. ხო. მე-20 კოტე ფხოიძე, ესეც ტისტანმა თქვა რომ არისო ასეთი სამხედროები ყოფილან ეს. რამაზ ღვალაძე და რევაზ სახვაძე. ეს არის 62 კაცია. მე ვფიქრობ, იქ პარლამენტში ვერ შევა კაცი, ისე კონსერვატორებს მოპარეს ყველაფერი. ხო და ვერ შევა სხვა იგი გაუყალბეს კონსერვატორებს არჩევნები. მე კონსერვატორებს და მინდოდა პირველად მიმეცა ხმა, მაგრამ შემდეგ რაღაც წევიდა საქმე სხვანაირად, შემდეგ ბიზნესზე ყველას იგვენი რა ქვია, ხო და ეხლა ხო 62 კაცია აქანე. 62 კაცი ეს ხალხი უნდა შევიდეს პარლამენტში, თუ გინდათ რომ ეს საქართველოში დადგეს მშვიდობა. ხო და დასაჭირავ ვინცა უნდა დაიჭიროთ, იგენი ვერ შევა პარლამენტში. თქვენ დაუთმეთ მაშინ ოცნებამ ადგილი. იმიტომ თქვენსკენა იყო მაგი გახარია იყო თქვენსკენ დაუთმეთ თქვენ ადგილი. ჩვენ ვერ დაუთმოთ ამ მოიპარა ამ გახარია ხმა მოიპარა და
გადაწვენ თბილისი აგერ, ხო და ეს 100-ია შემოკარგებო. ხო, ეს 62 ადამიანი, დანარჩენი ისე დაფინანსდება. ისე უნდა დაფინანსდეს. ხო. ეს არის ჩემი სათქმელი, რაც მინდო და სხვა დანარჩენს კიდევ ვიტყვი. გამაწამეს. პატარაიების გენოციდი მოაწყვეს ლანჩხუთის რაიონში. არ შევარჩენ ამას, არავის არ შევარჩენ ამას. ის სარიშვილი ვერ გაჩერდება იქინე, ლანჩხუთში განგებელია, ვერ გაჩერდება იქინე. სტალინის ძეგლი ფუნდამენტი ამოთხარა, იქინე დროშა იმაზე რა ქვია, ჭინის იმით რომ არ დაუშვას და ჭინის იმით შემოღობა, ხო და რა ვიცი, სასწაული იქინე არასწორად იქნა. მე ისიც უნდა ვთქვა, რომ რამე რო კეთდება, მაგალითად აგერ კახა ხომა, იქინე კახა კალაძე ხომა, გამოვიდეს უნდა ხალხთან, ხო და უნდა უთხრას, უნდა გავაკეთოთ ეს, თქვენ რომ წყვეთ ყველაფერს, ვინ მოგცათ ამის უფლება, 80 კაცი ხართ პარლამენტში და ვინ მოგცათ ამის უფლება, რომ გადაწყვეტოთ ყველაფერი ერთპიროვნულად. ამიტომ გამოვიდეს უნდა კახა კალაძე, უნდა უთხრას, იქნას ხალხი მოიყაროს უნდა თავის საზოგადოებამ, სხვადასხვა საზოგადოებამ და უნდა გავაკეთოთ ეს. არის საშუალება, არის თანხა, გაკეთდეს თუ არა ეს. ხო და ვინ გაიმარჯვებს ტენდერში უნდა იცოდეს ხალხმა ეს. თუ გინდათ რომ საქართველოს ჩამოვარდეს მშვიდობა, თუ არა ისე მშვიდობა არ ჩამოვარდება საქართველოში. მე ამას პირდები თქვენ ასე. ხო და ეგენი ისე დავზომე ლანჩხუთში არის ქუჩა, კოსტავას ქუჩა, მერაბ კოსტავას ქუჩა. ხო და ეს აგენის დაგებული ასფალტია რა, წინანდელი ხალხის ნაციონალების დაგებულია, მაგრამ 5 ფეხის ნაბიჯი გადავზომე და ქუჩა არის 10 ფეხის ნაბიჯი. ისე გააკეთენ, ისე თავიანთი მანქანების სასერლოს, რომ მე ინვალიდმა კაცმა ხრეშზე და იმაზე უნდა ვიარო, ხო და აგენმა ასფალტზე მაშინით. რა არის ეს, რა მამაძაღლობა ეს. ხო და აუცილებლად უნდა ჩამოვიდეს იგორ გიორგაძე იქიდან. აუცილებლად. ხო და პასპორტის მიეცეს უნდა. პასპორტის მე იმაზე უკეთესი ქართველი მე არ მეგულება საქართველოში. ხო. ვიღაცებს აძლევთ იმას, თქვა, მოქალაქეობის და იმან რა დააშავა და იმან. მაგრამ თქვენ ასე გამოდის, რომ შევარდნაძის მიმდევრები ხართ ყველა. და ვითომ ეროვნული მოძრაობა, ის ეროვნული მოძრაობა შევარდნაძის იმას ქვია. დაალპეთ ადამიანის ციხეში 12 წელია ადამიანი რომ მოდით ხო შეპირდით ამ ხალხს, რომ ისე იგი გამოვიძიებთ ყველაფერს და სამართლიანობას აღვადგენო. 12 წელია ის პატიმარი დოკვაზე დაალპა ციხეში. ეს არ შეგჩებათ არავის იცოდი. დროზე გამოუშვით, იქინე მაშინ ოჯახში მივიდეს და მაშინ რა ქვია, როგორ დამაშინარეს რო იძახიან, ისე იგი ხო და მიუჩინეთ იმას პოლიცია რომ არ წავიდეს არსად, ხო და სახში იყოს მის ოჯახში. სანამდე კომისია კიდევ გაჭიანურდება 1 თვე ან 2 თვე. ამიტომ ის კაცი გამოუშვით განსაკუთრებით დოკვაძე. იმას იგი დიდი ხანია ჩამდარი 30 წელზე მეტია უკვე ციხეში დანა. რა არის ეს და გრაფი მონტე ქრისტოს დროს რო იყო, კაცი იყო მუდმივი პატიმარი. Каргат бзанდებოდეთ. Дай бог. Счастье, благополучие всем хорошим людям, нормальным людям, которые не стараются свой карман набить, а стараются для людей. Вот так, как Лукашенко. Самый хороший президент в этом мире, что я смотрю, Лукашенко, Александр Григорьевич Лукашенко. Самый хороший президент. Потом Владимир Путин. Потом Алиев. Да идет так. Путин тоже хороший. Но он еще лучше. Дай Бог здоровья всем, счастья, благополучия.